იყო მოხალისე ეს ის პასუხისმგებლობა, რომელიც მე თავად დავაკისრე საკუთარ თავს. როდესაც პირველად შემოთავაზეს მოხალისეობა, ძალიან გამიკვირდა, იმიტომ რომ ეს მოხალისეობა არის საქართველოს პოპულარული. დავფიქრდი ბევრი მიზეზის გამო. დავფიქრდი იმიტომ, რომ ამით მივხვდი, ბევრი სარგებლის მოტანა შემიძლია მათთვის, ვისაც ეს ხო სჭირდება. ხალხობით შემიძლია თავისუფალი დრო სასარგებლოდ გამოვიყენო. ეს ჩემთვის ახალი ინტერესის სფეროს გაჩენას, სამუშაო გამოცდილებას და ცოდნის გაღმავებას ნიშნავს. პროექტში ხშირად ვახორციელებ საკუთარ ინიციატივებს და დამოუკიდებლად ვიღებ გადაწყვეტილებებს. ხშირად ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანი პერსონა ხდები, რადგან მოხალისეობა არ არის უბრალო სტატუსი. და რაც თავარია, ჩვენ მთელი ჩვენი ენთუზიაზმით მეხმარებით მათ, ვისაც ჩვენ დახმარება ყველაზე მეტად ჭირდებათ. ეს ის мотиваციის ფორმებია, რომლებიც ჩვენი პროექტის მოხალისეთა ინკუბატორის თითოეულ წევრს ამოძრავებს. გავითვალისწინეთ, რომ მოხალისეობის კულტურის საჭიროება ქართულ რეალობაში არასამთავრობო ორგანიზაცია Helping Hand-მა განახორციელა პროექტი, რომელიც უკვე აერთიანებს 100-მდე ახალგაზრდას და რომელიც მოხალისეობრივ კვალიფიციურ სერვისს თავაზობს ყველას მათ, ვისაც ეს სჭირდება. პროექტი ხორციელდება ფონდია საზოგადოება საქართველოს ფინანსური მხარდაჭერით. მოხალისეობის საქმიანობები მეტად მრავალფეროვანია, მოითხოვს კრეატიულობას და უპირველესად მათ საქმეში ჩართულობას. ეს კარგი შესაძლებლობაა იმისათვის, რომ შეხვდეთ და გაიცნოთ საერთო ინტერესების მქონე ახალი ადამიანები. მოხალისეობა კარგად იკითხება სივრცეში და დადებითად მოქმედებს მომავალ კარიერას. შენ ყველა პირობა გაქვს იყო ჩვენს გუნდში. მე მოხალისე ვარ. მე მოხალისე ვარ. გახდი შენ.